Man kann auch rein, man hat das Pizza. Ჩემთვისაც გაუგებარია, რატომ მოყვახმაური, მოგიხსენებათ უკვე თითქმის მეხუთე წელი დაიწყო, რაც მე მუნიციპალიტეტის, დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი ვარ. შესაბამისად, ამ განვლილი 4 წლის მანძილზე ჰქონდა ძველი მანქანა, რომელიც მუდმივად ზიანდებოდა და მუდმივად რემონტში იყო ხოლმე, ასე ვთქვათ. ეხლა დაახლოებით ორისთვის წინ დაზიანდა, ისე დაზიანდა ძრავი და გადაცემათა კოლოფი, მის შეკეთებას აზრი არ ქონდა, ძალიან დიდ თანხებთან იყო დაკავშირებული. აქედან გამომდინარე, მივიღეთ ჭკვიანური გადაწყვეტილება და გარი კანონის დაცვით შევიძინეთ მანქანა, იმიტომ რომ უფლებამოსილების განხორციელება ავტოსატრანსპორტო საშუალების გარეშე შეუძლებელი არის. იქიდან გამომდინარე, რომ დედოფლისწყაროს რელიეფი მოგეხსენებათ, თაგორიანია, საკმაოდ კაცრი ზამთარი იცის ხოლმე და უხთოვლიანი, ჭირდებოდა მაღალი გამავლობის მანქანა. წინა მანქანაც, რომელიც იყო დაზიანდა, იყო მაღალი გამავლობის, იმის წინაც სხვადასხვა დროს მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელს რა მანქანებიც ჰქონდათ, ჰქონდათ მაღალი გამავლობის მანქანა. შევიძინეთ ეს მანქანა, ჩემთვის გაუგებარია, რატომ მოყვა ამხელა აჟიოტაჟი, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, მეხუთე წელი დაიწყო, რაც მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი ვარ და ამ 5 წლის მანძილზე ერთადერთხელ მოხდა მანქანის შეძენა, ისეც მას შემდეგ, რაც არსებული მწყობრიდან გამოვიდა და აღარ შეკეთდება. ტენდერმა თუ მოგცა თანხის დაზოგვის საშუალება? ტენდერი რა თანხაზეც ქონდა გათვალისწინებული, ისაც მიზერულ თანხაზე იყო გამოცხადებული, მოგეხსენებათ მანქანის ფასებიდან გამომდინარე და იმ მოცემულ თანხაში გამოვლინდა გამარჯვებული. ხალი მანქანა იყიდა.